მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვართ სტუდიაში გზაგასაყართან. დღევანდელი სასაუბრო თემა შეეხება თეოლოგიასა და მეცნიერებას და მათ შორის შევეცდებით, რომ გარკვეული პარალელები და განსხვავებები წარმოვაჩინოთ. დღეს სტუდიაში ამ თემასთან დაკავშირებით სასაუბროთ მოვიწვით ბატონი ლევან აბაშიძე. ბატონ ლევანი ძანდება თეოლოგი და რადგანაც მისი პირველი პროფესია და დღევანდელი პრაქტიკაც სამოღვაწეო არის ფიზიკა, ფიზიკის მასწავლებელი ბრძანდება დღეს ერთ-ერთ სკოლაში და აქვს ლექციები ამ საგანში. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ამ თემაზე ჩვენ გვესაუბრა. მოგახსენებათ, რომ მეც პირველი ჩემი პროფესია და განათლება უკავშირდება ტექნიკურ საგანს, კერძოდ მათემატიკას, ამიტომ მუდმივი ინტერესის სფერო არის ჩვენი მეცნიერებისა და თეოლოგიის ურთიერთმიმართება. ამიტომ დღეს დღევანდელ გადაცემას სწორედ ამ თემის შესავალს მიუძღვნით და შევეცდებით, რომ რამდენიმე გადაცემაში უფრო კონკრეტულად გავშალოთ საკითხი, რომელიც ამ თემას ეხება. ბატონ ლევან, მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ჩვენ სხვა დროს ქონია საუბარი მეცნიერებასა და რელიგიის შესახებ, თუმცა ეს ცოტა განსხვავებული საკითხია. ჩვენ თეოლოგიური კუთხით შევეცდებით იმ საკითხების შეფასებას, რასაც მეცნიერებამ დღეს მიაღწია. 21 საუკუნეა, ჩვენ გვაქვს მეცნიერული სურათი, სამყაროსი, ჩვენ გვაქვს გარკვეული პარადიგმა, რომელშიც ვცხოვრობთ ჩვენ. ამ მეცნიერებას და მეცნიერულ აზრს თავისი გავლენა აქვს ზოგადად ცხოვრებაზე, ადამიანებს, სამხედველობაზე და ხშირად არც კი უფიქრდებით, როგორ მივიდა კაცობრიობა ესეთ აზროვნებაზე, რასაც დღევანდელი მეცნიერება გულისხმობს, სამეცნიერო აზრი გულისხმობს. და რადგანაც ეს ჩვენი მეცნიერება ეხება ისეთ საკითხებს, როგორიც არის სამყაროს შექმნა, სამყაროს კანონები და თეოლოგიაც ბევრწილად სამყაროს შექმნის გარშემო მსჯელობს, ამიტომ მნიშვნელოვანი არის ერთი და იგივე თემა შეფასდეს მეცნიერული თვალსაზრისითაც და თეოლოგიური თვალსაზრისითაც. ალბათ უპრიანი იქნებოდა დავიწყოთ, როგორ შეიქმნა სამყარო, რას ამბობს თანამედროვე მეცნიერება და თეოლოგიური თვალსაზრისით რა შეგვიძლია კონკრეტულ საკითხებს მიუსადაგოთ. ხო, ეს ძალიან ესეთი თემაა, მნიშვნელოვანი და ღრმა. შეიძლება ითქვას, რომ მეცნიერება, თანამედროვე მეცნიერებაზე ჩვენ გვექნება საუბარი, არის საკითხები, რომელზეც მეცნიერება უბრალოდ პასუხს არ სცემს. ვერ სცემს და არ სცემს, ხო? რაც იმთავითვე იყო მეცნიერებაში ჩადებული. კერძოდ, მე ადრეც მითქვამს, რომ ნიუტონმა თქვენიცით, რომ ფაქტობრივად დაიწყო თანამედროვე მეცნიერება, როდესაც მან მათემატიკურ ენაზე ახსნა მოძრაობა, მათ შორის პლანეტების, პირველ რიგში პლანეტების მოძრაობა. და ეს იყო ძალიან დიდი გარღვევა საერთოდ მეცნიერებაში და ამის შემდეგ სწორედ მეცნიერება დადგა, ესეთ, ასე ვთქვათ, ფეხზე დადგა, შეიძლება ითქვას. და შესანიშნავად ხსნიდა ის მისი თეორია მოძრაობას, პლანეტების მოძრაობას მზის გარშემო, მაგრამ მას ბევრი არ იყო კმაყოფილი ამით და უკითხეს, რომ კი, მაგრამ როგორ თქვენ ამბობთ, რომ მზე იზიდავს დედამიწას, ხო? კი, მაგრამ როგორ იზიდავს დედამიწას? რა ძალით იზიდავს? ჩვენ ვიცით, რომ ძალა რაღაცას რომ მიადო, უნდა ან ვთქვათ, ხელი გრა, მოკაჩო ან რაღაცა. ხო, და ჩვენ ვიცით, რომ დედამიწასა და მზეს შორის არაფერი არ არის. და ნიუტონის პასუხი იყო, რომ მე ჰიპოთეზა არ მაქვს. ანუ არა თუ მე არ ვიცი, არა თუ ჩემი თეორია ამაზე არაფერს არ ამბობს, მაგრამ მე ჰიპოთეზაც არ მაქვს. ეს მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს პასუხი ნიუტონის, იმიტომ რომ ჩვენ ისე არ უნდა გავიგოთ, რომ თითქოს ნიუტონს არ ქონდა და შემდეგ თქვათ, გავიდა რამდენიმე საუკუნე, ჩვენ გვაქვს. ნიუტონმა თქვა ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომ ჩემი თეორია აღწერს მოძრაობას, მაგრამ არ პასუხობს კითხვაზე, საიდან არის ეს, საიდან არის ეს ძალა, როგორ არის ეს ძალა. Ну, расაკვირველია, მეცნიერება წინ მიდის და თქვა შეიქმნა ველის თეორია, ჩვენ ახლა ვამბობთ, რომ მზე ქმნის ველს, ეს ველი
მოქმედებს დედამიწას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ აი ფუნდამენტალურად ის თვით შემოსაზღვრად, თუ შეიძლება ითქვას, თქო, მეცნიერებას აქვს თავისი საზღვრები, რომელიც იმ თავითვე არის დადებული, ეს საზღვრები დღესაც რჩება. იმიტომ რომ შესაძ ჩვენ მეცაც გეტყვით თანამედროვე მეცნიერებაში პირიქით ეს საზღვრები კიდევ უფრო ის არის, რა ქვია, კიდევ უფრო კვეთრი საზღვრებია, იმიტომ რომ ეხა კვანტური ფიზიკა უკვე ისეთ დონეზეა, რომ ჩვენ არის ისეთი საკითხები, რაზეც უბრალოდ პასუხი პრინციპიალურად არ აქვს. მაგალითად, როგორ მოძრაობს ელექტრონი ატომში. ეს თვითონ კითხვაც კი, თვითონ მეცნიერების აზრით, გადის მეცნიერების ფარგლებს გარეთ. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ვისაუბროთ რაღაც ალბათობებზე, შეგვიძლია ვისაუბროთ მათემატიკურ აღწერებზე, მაგრამ აი სინამდვილეში როგორ არის და რა არის, ეს მეცნიერების ფარგლებს გარეთ გადის. ეს არ არის რაღაც, ეს არ არის, თქვათ, მეცნიერებას ეს არაკნინებს არანაირად. პირიქით, ეს მეცნიერების ძალიან დიდი ძალაა, როდესაც მან იცის თავის საკუთარი საზღვრები, თავის მეთოდი და ასე შემდეგ. და ერთ-ერთი საკითხი არის სწორედ რაც თქვენ თქვით. როგორ დაიწყო სამყარო? მეცნიერებას შეუძლია თქვას, რომ რაღაცა თანამედროვე მეცნიერებაში უკვე ჩვენ გვაქვს ესეთი მყარი თეორია, რომელსაც უმრავლესი მეცნიერები ასე ვთქვათ, იზიარებენ, რომ იყო რაღაცნაირი დიდი, რასაც Big Bang ქვია. აი ალბათ ძალიან საინტერესო არის ამის ნიუანსების ახსნა, რას გულისხმობ, რას ნიშნავს რამდენად ეთანადება და აი ეს Big Bang-ი ესეთი მოკლედ რო ვთქვა, სხვაში ჩვენ ქართულად თარგმნია როგორც დიდი აფეთქება, მაგრამ Bang არ არის აფეთქება, აფეთქება არის explosion ინგლისურად. აი Big Bang არის რაღაცნაირად თავიდან ერთ-ერთი მეცნიერი იყო, რომელიც ეს თოთა აგდებულად უყურებდა ამ თეორიას და რა არის თქვენი ეს დიდი Bang-ი, Bang-ი რაღაც ის არის. რაღაცა ესეთი. და მე დამკვიდრდა ეს, მაგრამ რა არის ახლა მნიშვნელოვანი, რომ ну ეს Big Bang-ი ორი ძირითადი მტკიცებულება აქვს, რომ მართლა ესეთი რაღაცა იყო. ერთი მტკიცებულება არის, რომ როდესაც აკვირდებოდნენ გალაქტიკებს, გალაქტიკები არის ძალიან შორეული ობიექტები, ჩვენიცით რომ ჩვენი სისტემა, ზი სისტემაც არის ერთ-ერთი გალაქტიკაში და ასეთი გალაქტიკა არის მილიარდობით, ასეული მილიარდობით და რაც უფრო შორს არის ჩვენგან გალაქტიკა, მით უფრო დიდი სიჩქარით, ასე ვთქვათ, შორდება. შესაბამისად, აი როგორც ფილმი რო შეიძლება რო უკან დავაბრუნოთ, ეს რო უკან დავაბრუნოთ და ნუ კარგი გამოთვლების შედეგად ალბათ დაახლოებით 13.8 მილიარდი წლის წინ, ახლა ადრე ეგონათ რომ სამყარო უსასრულოდ არსებობს და რაღაცა, რაღაცა ყველაფერი დაიწყო. ანუ რაღაცა ყველაფერი, რასაც კი ჩვენ ხედავთ დღეს, ყველაფერი იყო აი აქ ძალიან პატარა მანძილზე და ყველაფერი დაიწყო. მათ შორის დროც დაიწყო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჯასიურს. სხვათა შორის ეს იმდენად გავს ბიბლიურ ღვთისმიერ სამყაროს შექმნას, რომ ბევრი ათეისტი მეცნიერი, ასე ვთქვათ, ძალიან არ მოსწონდათ ეს თეორია, თქვათ, მათი ესეთი. მაგრამ რა არის ახლა მნიშვნელოვანი ისიც, რომ ფიზიკა აღწერს რა ხდებოდა იქ რაღაცა ძალიან პატარა დროის შემდეგ, რაღაცის მერე. აი თქვათ, ახლა არის ლაპარაკი 10 ხარისხად მინუს 53 წამი, ეს წარმოუდგენლად პატარა დრო არის. იმის იქით რა არის, იმის იქით უკვე ცდება ფიზიკის ფარგლებს, იმიტომ რომ იმის იქით ჩვენი თეორიები უკვე აღარ ახსენ, ისეთი პატარა დრო არის და ისეთი პატარა სივრცე არის, რომ უკვე ჩვენი თეორია იქ აღარ მუშაობს. ამიტომ ერთის ხრივ გასაგებია აი ამ სამყაროს შექმნას ორივე უღურებთ, ერთის ხრივ ვთქვათ თეოლოგიის ხრიდან და ის მეორესთვის მეცნიერების ხრიდან, მაგრამ მეცნიერება კიდევ უბრუნდება იმას, რომ მეცნიერება შემოსაზღვრულია ამითი, შემოსაზღვრულია იმით, რომ ის მხოლოდ ამბობს, რომ რაღაცა დაიწყო, მაგრამ რატო დაიწყო და რა იყო ამისი მიზეზი, იმიტომ რომ თვითონ თქვათ რაციონალური მოძრაობა არის ნებისმიერ რამეს აქვს თავისი მიზეზი. აი ეს მიზეზი აი აქ უკვე მეცნიერება თითქმის კი არიან მეცნიერები, რომლებიც ამაზე საუბრობენ, მაგრამ თვითონ ისინი გადიან უკვე მეცნიერების ფარგლებს გარეთ და უკვე ეს უფრო არის ფილოსოფიურ ასე ვთქვათ, რელიგიური უფრო საუბრები, ვიდრე საკუთრივ მეცნიერული საუბრები. ისე რომ რჩება ის, რომ მეცნიერება მაინც სხვა არის, თავის მეთოდით, თავისი მიზნებით და თეოლოგია მაინც სხვა არის. აი აქ
კიდე რის თქმა მინდა ხშირა ჩვენ გვესმის რომ იცით რა მეცნიერება სხვა არის რწმენა სხვა არის მოდი ნუ აურევთ ზოგჯერ გვესმის პირიქით რომ ზოგს უნდა რომ ვთქვათ მეცნიერებით ახსნას რწმენა არა ხშირად ხდებით რომ ევოლუციაზე გვესაუბრებიან რომ ევოლუციურად აი საიდან მოდის რწმენა ზოგჯერ არის რომ პირიქით ზოგს უჭირავს ხელში ბიბლია და ცდილობს რომ ბიბლიით ახსნას ასე ვთქვათ მეცნიერება აი ორივე ეს ორი უკიდურესობა ჩვენ უნდა ვთქვათ რომ რასაკვირველია მეცნიერებას და სარწმუნოებას აქვს გადაკვეთის წერტილები ორივე ცდილობს რომ ჩაწვდეს რაღაც ჭეშმარიტებას მაგრამ ეს მაინც სხვადასხვა რამ არის და აი აქ საჭიროა ძალიან დიდი ასე ვთქვათ სიფრთხილე სიზუსტე და რაც თავარია უნდა ვერიდოთ ესეთ ზერელე მიდგომას აი მოარულ მითებს ვთქვათ რაღაცაზე და უნდა შევეცადოთ რომ უფრო კარგად გვესმოდეს როგორც მეცნიერება, ასევე თეოლოგია და მათ შორის მიმართება. ეს ზოგადად რის თქმა ჩემ. ხო. ესე იგი, მნიშვნელოვანი არის ჩვენ გავიხსენოთ რომ ღვთისშემეცნების ორი წყარო გვაქვს. ერთი არის საღვთო გამოცხადება და მეორე არის შემეცნება, მისი ნამოქმედარის. კვალი მისი ნამოქმედარისა. სამყაროზე. რასაც ასევე გამოცხადებას უწოდებს. რაც აი შეიძლება ითქვას, რომ ესაც გამოცხადება, იმიტომ რომ ბუნების კანონები, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით და დღევანდელი მეცნიერება აღწერს, ეს ბუნების კანონები მოქმედებდა მანამდე, სანამ ეს მეცნიერება ჩამოყალიბდებოდა და ამას კანონი დაერქმეოდა და მივიღებდით დღევანდელ მეცნიერულ აზრს და ზოგადად აი ამ პარადიგმას, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. შემეცნება ზოგადად ყოველთვის იყო ფილოსოფიის, სხვადასხვა ფილოსოფიის მიმდინარეობის ერთ-ერთი მიმართულება ხოლმე, რა ადამიანის შემეცნება განესაზღვრათ რას ნიშნავს და ამ მხრივ მეცნიერებას თავისი ხედვა აქვს. თქვენ ახსენეთ დიდი აფეთქების თეორია, ბევრი მომხრე და ბევრი მოწინააღმდეგე ყავს, თქვათ რელიგიურ წრეებში ამ თეორიას. თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი ახსენეთ თქვენ რომ დიდი აფეთქების თეორია არ აღწერს სამყაროს შექმნას სულ დასაწყისიდან, არამედ იქ რჩება რაღაცა დრო რომ სიკითაც აღარ მიდის და თუ ჩვენ ამას გავითვალისწინებთ, მაშინ თამამად შეიძლება ითქვას რომ ეს თეორია არის ყველაზე უფრო დაახლოებული, ყველაზე უფრო ახლოს და კარგად აღწერს იმას, რაც ბიბლიაში არის ნათქვამი, რომ არაფრიდან შეიქმნა სამყარო. ხო, ეს რასაკვირველია, ერთ-ერთი მეცნიერი წერს, რომ ეს გავს იმას, რომ მეცნიერები, ასე ვთქვათ, მიდიან რაღაცა კლდეზე, ადიოდენ და სულ ზემოთ რო ავიდნენ, იქ მათ დახვდათ თეოლოგები, რომლებიც იქ ისხდნენ. მოგძანდითო უთხრეს. ну это что-то из этих хумробит არის ნათქვამი მაგრამ იცით რა ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ ეს თეორია როგორი კავშირები არის სწორედ ბიბლიურ გაგებასთან აი ქრისტიანულ იუდაურ ქრისტიანულ გაგებასთან რომ იცით როგორ არის აი ნეტარ ავგუსტინეს აქვს თავის აღსარებაში ესეთი ადგილი ის მიმართავს ღმერთს რომ ეუბნება რომ ღმერთო შენი მტრებიო მეუბნებიანო ესეთ რამესო რომ აი შენი ღმერთიო რა შვებოდაო ესე იგი არაფერს არ აკეთებდაო და უცფათო რაღაც მომენტში რაღაც დროსო გადაწყვიტაო სამყაროს შექმნაო და რა ნუ რა არის ეს ხო რა შეიცვალა ხო ანუ რაღაცა ღმერთი იყო თავისთვის არაფერს არ აკეთებდა და მე უცფათ გადაწყვიტა თუ რაღაცა ეს და ნეტარი ავგუსტინე მიმართავს ღმერთს და ღმერთო გაუხსენი მათ გონება და გააგებინეო რომ შენ დროც შენი შექმნილიო. ესე იგი დროც შენი შექმნილი. ანუ თქვა რომ ვიღაცა, ვინმე, თუნდაც ღმერთი რაღაცას არაკეთებდა, ნიშნავს რომ დროში არაკეთებდა. ხო, აი მე მაგალითად მე დროში შექმნა რაღაც. ასე იგი რაღაც დროში, მაგრამ შენ უნდა გაიგო რომ ის დროც კი ღმერთის მიერ შექმნილია. ეს ძალიან ძნელი გასაგებია. დრო და სივრცეც კი ღმერთის მიერ არის შექმნილი. აი შეხოთეშორის ჩვენ გალობთ როდესაც იწყება საეკლესიო წელი 1 სექტემბერს, ძველი სტილი ცხადია. იქ არის ესეთი საგალობელი, რომ ჟამისა შემოქმედო. ანუ ღმერთს მიმართა რომ ჟამი, ანუ დროც კი ღმერთმა შექმნა. ეს ძალიან ესეთი გასაგებია და
ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენ შეუძლებელია რომ თქვათ, რა იყო მანამდე, სანამ ღმერთმა შექმნა სამყარო, იმიტომ რომ ღმერთმა დროც შექმნა, სივრცეც შექმნა, ყველაფერი, მათემატიკაც ღმერთ, ყველაფერი ღმერთმა შექმნა. არაფერი არ არის, რაც ღმერთს არ შეუქმნია, ხო? თქვათ, შეგვიძლია თქვათ, რომ ბოროტება არ შეუქმნია ღმერთს, მაგრამ ბოროტებას ჩვენ ასევე ვამბობთ, რომ თავისი არსი არ აქვს, ის მას არ აქვს არსი. ეხლა ნახეთ, როგორ არის. სწორედ ფიზიკაც თანამედროვე მივიდა აქამდე, რომ აი იგივე მათემატიკური განტოლებებიდან მოჩანს, რომ დრო იმის იქი დრო აღარ დროც აღარ არსებობს. ანუ იმდენად ეხა მე არა ვარ იმის მომხრე, რომ თქვა, რომ ეხა მეცნიერებამ დაამტკიცა ღმერთის არსებობა, ღმერთი იმდენად დიდია, რომ მას მეცნიერება ვერც მის არსებობას დაამტკიცებს, ვერც მის არარსებობას დაამტკიცებს, მაგრამ ერთ-ერთი ესეთი რაც ჩვენ მოცემული გვაქვს აქ, რომ სწორედ ძალიან გავს ბიბლიურ ხედვას. ბიბლიურ ხედვას სწორედ ესე არარასგან არაფერი არ იყო მანამდე, არაფრისგან შექმნა, მათ შორის დროსგან და იგივე ჩვენ გვაქვს აი მეცნიერებაში და აქ ბუნებრივია ჩდება კითხვა, რაც ძალიან ისეთი კითხვა ათეისტებისთვის, რომ კი მაგრამ ეს ყველაფერი რო დაიწყო, თუ ყველაფერს აქვს თავის მიზეზი, ამის მიზეზი რა არის? ანუ თუ არაფერი სხვა არ იყო და არაფრისგან დაიწყო, აი რა არის მისი მიზეზი? და ეს მიზეზი, ანუ პირველ მიზეზი არის ამ სამყაროს მიღმა. ანუ ის ხილული სამყარო, რაც ჩვენ არა მარტო ხილული, არამედ რაც ჩვენ თუნდაც ვხედავთ ჩვენი სამეცნიერო ინსტრუმენტებით და შემდეგ, ეს ყველაფერი ალბათ მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ მას აქვს რაღაც მიზეზი, რომელიც არის მის გარეთ და მასზე მეტია. ამ დიდი აფეთქების თეორიის დროსაც, განხილვის დროსაც ალბათ, როდესაც სიტყვა აფეთქება ესმით, ასე იგი უნდა რაღაც ნათება წარმოიდგინონ, უნდა ხმა წარმოიდგინონ და უკვე არსებული რაღაცა სივრცე, რომელშიც ერთი წერტილი იწყებს, თქვათ, აფეთქებას. სინამდვილეში ასეთი რამე არ არსებობს. მაშინ არც სივრცე არ არსებობს, ხო, დასაწყისში, ყველაფერ დასაწყისში. არც დრო არ არსებობს და შესაბამისად არც დროში ხდება ეს აფეთქება, არამედ დროის მიღმა ხდება ეს აფეთქება. შექმნა უпросто. იმდადება დროც და სივრცეც. ხო, შექმნა ხდება დროის და სივრცის მიღმა. ხო. და მეცნიერები იწყებენ უკვე დაკვირვებას მას შემდეგ, რაც უკვე სივრცე არსებობს და დრო არსებობს. იმის იქით ჩვენ ვერ მივდივართ. და უნდა საკებარი სიტყვები არ დავიშუროთ ამ თეორიისადმი, რადგანაც ცდილობს, რომ როგორც კი შეიქმნა, მაშინვე დაიწყოს აღწერა სამყაროსი. და იმის იქით ამბობს, რომ მე იმის იქით არ შემიძლია წასვლა, უკვე ცდება ეს მეცნიერებას, ფიზიკას და პირდაპირ გვაწევს იმაზე, რომ ვიფიქროთ ღმერთის შესახებ და შემოქმედის შესახებ, რომელიც ყველაფერი ამის მიღმიერია, რა თქმა უნდა. ხო, აი სივრცეზე მინდა თქვა, რომ სწორედ ის არის, რომ ჩვენ ისე არ უნდა გავიგოთ, რომ რაღაც სივრცეში მოხდა აფეთქება და შემდეგ ეს მიდის. საქმე იმაშია, რომ ის არა მარტო გალაქტიკები შორდებიან ერთმანეთს, არამედ სივრცეს შორდება ერთმანეთს. ანუ ეს ცოტა ძნელი გასაგებია, იცით როგორ არის, რომ ნიუტონის მექანიკაში, ნიუტონის ფიზიკაში, არა, ანუ უფრო ძველ ფიზიკაში, კლასიკურში, სივრცე და დრო იყო როგორც სცენა, ხო? აი სცენა არის და ამ სცენაზე მსახიობები მოქმედებენ, ხო? მაგრამ აინშტაინის თეორიის შემდეგ სივრცე და დრო შემოვიდნენ უკვე თამაში. ანუ თვითონ სივრცე შეიძლება გაიზარდოს. შეიძლება შენელდეს და ასე შემდეგ. აი ეს ისეთი იცით როგორ არის ეს? ანუ აბსოლუტური ხასიათი მათემატიკურად აღიწერება ეს. ხო, სრთული მათემატიკაა, მაგრამ მათემატიკურად აღიწერება, მაგრამ მე შენ იწყებ ამის გააზრებას, აი ეს რას ნიშნავს? მათემატიკურად ხადათ მოჩანს, რომ აი იმის იქით დრო არ არის მაგალითად, ან სივრცე იზრდება, თქვათ, და ასე შემდეგ. ფარდობითობის თეორია არ უღებს დროის აბსოლუტურ ხასიათს. და დრო ექვემდებარება უკავშირდება კონკრეტულ ათვლით სისტემებს. ამ ათვლით სისტემაში დრო ასეთია, იმ ათვლით სისტემაში ისეთია. და ხო, აბსოლუტური დრო აღარ არის. აბსოლუტური ერთდროულობაც აღარ არის, მაგრამ ჩვენ გვესვის ორი მოვლენა მოხდა ერთდროულად, ხო?
გააჩნიათ შენ სად იყავი? შენთვის ერთდროულად მოხდა, მაგრამ შენ რომელიც ესე მოძრაობდი, შენთვის არ მოხდა ერთდროულად და საკმაოდ ისეთი საერთოდ რა ვიცი, მე აღრთოვანებული ვარ, ასე ვთქვათ, მე-20 საუკუნის ფიზიკოსების, ასე ვთქვათ, აი რამხელა გარღვევები მოხდა. ესე იგი, რამდენად ის თეორიები, რომლებიც მე-20 საუკუნეში იყო, ეს ერთის ხრი ფარდობითობის თეორია და მეორე ხრი კვანტური ფიზიკა, ეს არის ჩვენი რაღაცნაირად ინტუიციაშიც ძნელად ჯდება, ხო? ერთის ხრი მეცნიერება არის ძალიან რაციონალური, მაგრამ ეს ბუნება იმდენად უცნაურია, რომ ის აღიწერება, კარგად აღიწერება მათემატიკურად, მაგრამ მისი ეს თქვათ გააზრება ძნელია. შევეხოთ ამ საკითხს, დღევანდელი მეცნიერული მოდელი გვაქვს, სამყაროსი გვაქვს, დღევანდელი მეცნიერული აზრი. ჩვენ მეცნიერული მოდელი გვაქვს, მეცნიერული თეორია გვაქვს. მეცნიერული თეორია. მე უბრალოდ ჩაგერთვები, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყველა ადამიანს აქვს, ყოველ შემთხვევაში ყველა ადამიანი უნდა მუშაობდეს სოფხედველობაზე, ანუ უნდა ქონდეს მას სოფხედველობა, ეს ისეთი ღრმა სიტყვა, ანუ როგორ ხედავთ ჩვენ ამ სოფელს, ამ სამყაროს, აი როგორ ხედავთ. მაგალითად, ქრისტიანები ჩვენ ხედავთ, რომ ყველაფერი შექმნა ღმერთმა და ქრისტე არის ჩვენი მაცხოვარი ძე ღვთის, ანუ ეს არის ჩვენი ხედვა და აი ამითი ხედავთ ყველაფერს და ხშირად ამბობენ მეცნიერული მსეთხობა. მეცნიერული მსოფხედველობა არ არსებობს როგორც ესეთი. იმიტომ რომ ერთი და იმავე საკითხში მეცნიერებაში მუშაობენ როგორც თქვათ ქრისტიანული მსოფხედველობის ადამიანები, ათეისტები, აგნოსტიკოსები და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ უნდა ვთქვათ რომ არსებობს მეცნიერული ხედვა. არა მეცნიერული მსოფხედველობა, არა მეცნიერული თეორია, მეცნიერული მოდელები, მეცნიერული აღწერები, ასე ვთქვათ. ამ სამყაროში რაზეც მეცნიერები თანხდებიან, ამას ვეძახით ჩვენ პარადიგმას, სწორედ რომ მეცნიერები თანხდებიან, რა არის ჩვენი ასე ვთქვათ არსებული თეორიები, რა არის მიღებული მეთოდები, მეთოდოლოგიები და რა არის საერთოდ მეცნიერება და რა არ არის მეცნიერება. მაგალითად, რო ავიღოთ ახლა არავის არ ეწინოს, მაგრამ რო ავიღოთ ასტროლოგია, ასტროლოგია არ ითვლება მეცნიერებად. ანუ შენ ასტროლოგიის საკითხებში არც ერთი სამეცნიერო ჟურნალი არაფერს არ დაგიბეჭდებს, არ ითვლება მეცნიერება, ეს არის მეცნიერება, ხო? ანუ ის საკითხიც კი თუ რა შეიძლება ჩაითვალოს მეცნიერება და რა არა, აი ეს საკითხიც პარადიგმაში, სწორედ პარადიგმის საკითხია. და როდესაც ხდება კრიზისი მეცნიერებაში, ხე მე ცოტა ამაზე ვისაუბრებ, იმიტომ ეს დაგვჭირდება. როდესაც ხდება კრიზისი, რას ნიშნავს კრიზისი? ნიშნავს, რომ ეს პარადიგმა აღარ მუშაობს. და ხდება მეცნიერება შედის კრიზისში, ეს თეორია პირველად დადო თომას კუნი იყო ესეთი მეცნიერი და მეცნიერების ფილოსოფოსი. შემდეგ მეცნიერება გადადის კრიზისის ფაზაში და კრიზისის ფაზაშიდან გამოდის სხვა პარადიგმაში. აი ერთ მაგალითს მოგიყვანთ, რომ როდესაც აინშტაინმა დაწერა თავისი ნაშრომი იმაზე, რომ რაშიც მიიღო ნობელის პრემია, ის იყო ფოტონებზე, ანუ სინათლის ბუნებაზე დაწერა მან საკითხი, სადაც ის ამბობს, რომ სინათლე არის მოდის, ესე იგი კვანტებად, ანუ ფოტონებად, ანუ სინათლე არის ნაწილაკები. ეს ძალიან ბევრმა მეცნიერმა არ მიიღო, საერთოდ არ მიიღო, რატო? იმიტომ რომ ისინი ამბობენ, რომ ეს საერთოდ არ არის მეცნიერება. რატომ არ არის მეცნიერება? იმიტომ რომ ჩვენ იმდენად კარგად ვიცით, რომ სინათლე არის ტალღა, როგორ შეიძლება, რომ სინათლე იყოს ნაწილაკების ნაკადი? ანუ აინშტაინს ფაქტობრივად უარს ეუბნებოდნენ, რომ განეხილათ მისი თეორია როგორც მეცნიერული, თუმცა ის ბევრ რამეს ხსნიდა, ხო? ამას დაჭირდა თელი, ასე თქვა, წლები დაჭირდა, სანამ ბოლო-ბოლო ეს აღიარეს, რაც ძალიან უცნაური იყო თავიდან. დღეს უკვე ჩვენ გვაქვს, რომ სინათლე რასაკვირველია არის ნაწილაკების ნაკადი, მაგრამ ამ ნაწილაკებს აქვს ტალღური ბუნება, რაც ძალიან ძნელი გასაგები იყო თავიდან. ანუ ფაქტობრივად ორივე არის, ხო? ეს არის ძალიან უცნაური რამ არის, ახლა რო ჩაუღრმავდე, ხო? და მე კიდე პირიქით, ელექტრონი ვთქვათ, რომელიც ვიცოდით, რომ იყო ნაწილაკი და პროტონი. თურმე იმათაც ტალღური, ანუ ერთის მხრივ სინათლე, რომელიც ვიცოდით, რომ ტალღა აღმოჩნდა, ყოფილა რომ ნაწილაკები და ის რაც გვეგონა, რომ ნამდვილად ნაწილაკები, აღმოჩნდა, რომ იმ ნაწილაკებსაც აქვს ტალღური ბუნება. ანუ ფაქტობრივად რაღაცნაირად ეს ყველაფერი
ეს უკვე კვანტური ეს არის კვანტური და სრულიად ეს თქვა სრულიად ახალი ფიზიკა თქვენ ახსენეთ მეცნიერული კრიზისი რომელსაც მოძდევს ხოლმე ახალი პარადიგმის დაბადება ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი გალილეო გალილეის უნდა დაუკავშიროთ ჩვენ და თქვა რა ფილოსოფიური სიახლე შემოიტანა რა გახდა საფუძველი იმისა რომ იმ დროს აი ესე შესული კრიზისში შესული მეცნიერება რაღაცა ახალ სუნთქვას იძენს და შემოდის სრულიად ახალი რამ რომელიც ბევრ რამეს ხსნის და სწორედ დღევანდელი მეცნიერება რასაც ვქვია აი ამ საფუძველზე აფუძნებს იცით რა, ძალიან კაი კითხვაა. ეხა იცით როგორ არის, ჩვენ რომ მივყვეთ სწორედ აი მას პარადიგმას, ნიშნავს, ეხა დღესდღეობით ძალიან ბევრი ამბობს სიტყვა პარადიგმა და პარადიგმის ცვლილება, მაგრამ ზუსტად არიციან ამ ტერმინის მნიშვნელობა. ეს ტერმინი არის შემოღებული სწორედ აი მეცნიერის მიერ, კუნის მიერ, რომელიც აღწერს თანამედროვე მეცნიერებას. და აი თუ ჩვენ ამაზე საუბრობთ გალილეომ ფაქტობრივად გალილეო და ნიუტონმა და აი ამ პლეიადამ ასე თქვა მეცნიერებს ფაქტობრივად პირველი პარადიგმა შექმნეს. ანუ მანამდე შეიძლება ითქვას რომ ეს იყო სვლა თანამედროვე მეცნიერებისკენ, რასაც კუნი ეძახის ნორმალური მეცნიერება. ანუ პირველი პარადიგმა შექმნეს სწორედ გალილეომ კი არ შეცვალა პარადიგმა, ფაქტობრივად ჩამოაყალიბა პარადიგმა. კი, შეიძლება. ხო, ეხლა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის სწორედ დასაწყისი თანამედროვე მეცნიერების, რომელიც ცხადია ძველ მეცნიერებას ეყრნობა, იმიტომ რომ კვენცით რომ მეცნიერება საკმაოდ განვითარებული იყო მრავალ ცივილიზაციაში ძირითადად რასაც ეყრნობოდა ევროპული ეს დასავლეთ ევროპაში მოხდა ყველაფერი რასაც ეყრნობოდა ეს იყო ბერძნული ფილოსოფია ბერძნული მათემატიკა ბერძნული ასტრონომია აი რომაულ ბერძნული აი ეს უშველებელი ცივილიზაცია და მონაპოვარი რომელიც შემდეგ ასე ვთქვათ გაგრძელებული იქნა ძირითადად არაბული სამყაროს მიერ ეს იყო არაბულ ენოვანი სამყარო, არა მარტო არაბები და არა მარტო მუსლიმები, იქ ამაზე მუშაობდნენ მრავალი ქრისტიანიც და ებრაელიც, ეს იყო, ასე ვთქვათ, ძირითადად ასე ვთქვათ, არაბულ ენოვანი, მათ შორის აი საქართველოს იყო ამაში ჩაბმული და შემდეგ აი ამ არაბებთან ურთიერთობით დასავლეთ ევროპამ თავიდან ასე ვთქვათ, აღმოაჩინა ეს ბერძნული მემკვიდრეობა, ბევრი რამ არაბულიდან ითარგმნა, სხვათა შორის ტრაქტატები, მაგრამ დაკარგული იყო ბერძნული. და ასე ვთქვათ, აი ამაზე იყო დაყრდნობილი. და გალილეო იყო მათემატიკოსი, ნიუტონი იყო მათემატიკოსი, სხვათა შორის ნიუტონის ძირითადი ნაშრომი ზუსტად ევკლიდეს ნაშრომი ვითარი თეორემა, დამტკიცება თეორემა და ეხა რას ნიშნავს? ესე იგი, კი ეყნობოდა ძველ მეცნიერებას, მაგრამ სრულიად ახალი რამ დაიწყო. ეს ახალი ბევრ რამეში გამოჩნდა და დაკავშირებული არის სწორედ ქრისტიანულ ხედვასთან. დემითოლოგიზაცია სამყაროს, ხო? აი მოდი ჩამოთვალოთ, ესე იგი, გალილეოც, კეპლერიც, ნიუტონიც იყვნენ მორწმუნე ადამიანები. და ეს უბრალოდ არ არის ესე მორწმუნე რომ იცით რა დღეს რაღაცა სადღაც მერე ეკლესიაში წავალ. არა, მათ სწორედ თავის ხედვებში მათ ღრმად წამდათ რომ ყველაფერი მათ გარშემო არის ღვთისმიერ შექმნილი, ხო? და ღვთისმიერ რომელიც არის ყოვლის ცოდნე, ყოვლა ძლიერი, რომლის გონება და ინტელექტი არის უსასრულოა ჩვენთან შედარებით, ხო? აი მე მოვიტან თუ შეიძლება ერთ პავლე მოციქულის სიტყვებს, რომელიც ამბობს, როდესაც ის საუბრობს წარმართებზე. ანუ იმ წარმართებს, რომელთაც არ ქონდათ უშუალო გამოცხადება, ის გამოცხადება, რაც ღმერთმა მისცა ებრაელებს, ის რაც მოგცა ქრისტიანებს, ესენი არ ქონდათ იმ წარმართებს, მაგრამ მათზე როდესაც საუბრობს პავლე მოციქული ამბობს, რომ რაც შეიძლება იცოდე ღმერთზე, ცხადია მათთვის, ანუ წარმართთათვის. რადგან ღმერთმა განუცხადა მათ და მართლაც მისი უხილავი სრულყოფილება, ანუ ღვთის უხილავი სრულყოფილება, წარუვალი ძალა და ღვთაებრიობა ქვეყნიერების დასაბამიდან მისსავე ქნილებაში საცნაური ხდება, საცნაური და ხილული ხდება. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ
ვჭრეთ რა ჩვენ, უყურებთ რა ჩვენ ამ ღვთისმიერ შექმნილ სამყაროს, იქნება ეს ბუნება, ცოცხალი ბუნება თუ ადამიანი, როდესაც ჩვენ ამას უყურებთ, აქედან ამითი ღმერთი ჩვენ გვეცხადება, როგორც შეგვიძლია რომ შევიმეცნოთ ღმერთი. ამასაც გამოცხადება ქვია და ერთი უძველესი ესეთი მეტაფორა არსებობს, რომ არსებობს ორი წიგნი. ერთი არის საღვთო წერილი და მეორე არის ბუნება, რომელიც არის გადაშლილი წიგნი. ეს ძალიან ძალიან ძველი ესეთი მეტაფორა, რომელიც ძალიან მყარად იყო ქრისტიანულ სამყაროში. შესაბამისად გალილეოც და კეპლერიც და ნიუტონიც ცდილობდნენ რა ჩაწვდომოდნენ ამ კანონზომიერებებს, სამყაროს კანონზომიერებებს, ისინი მათ მიაჩნდათ, რომ ისინი საღვთო საქმეს აკეთებდნენ, ანუ მათ უნდოდათ აი სწორედ ამ წიგნის ამოკითხვა და ასე ვთქვათ, იმ კანონზომიერებების ამოხსნა. ანუ ჩვენ რას ვამბობთ, რომ მეცნიერება აღმოაჩენს ხოლმე კანონებს, კი არ ქმნის კანონებს, არამედ აღმოაჩენს კანონებს. და თუ აღმოაჩენს კანონებს და ამას თუ ეძახით კანონებს, ესე იგი ისინი გულისხმობდნენ კანონმდებელს, ვიღაცამ ეს კანონები დადო და ვიღაცამ კანონები ეს შექმნა. ისე რომ ერთ-ერთი საწყისი თანამედროვე მეცნიერების არის სწორედ ეს რწმენა. იმიტომ სხვანაირად გაუგებარია, სხვათაშორის მეცნიერებას გარკვეული რწმენა აქვს. ისე მეცნიერებს ვერ გააკეთებ, შენ გწამს ერთის ხრივ, რომ ეს სამყარო რაღაც გარკვეულ კანონზომიერებებს ემორჩილება. თუ ეს კანონზომიერება არ გჯერა, მაშინ რა ამის ძიებაში გავს ჰიპოთეზები და მე ამას ექსპერიმენტულად ამტკიცებ. ხო, და ქმნი თეორიას, ხო? ანუ თეორია რა არის, თქვა, ერთი ფორმულით შენ ქმნი უამრავ რამეს, ხო? ესე იგი, მრავალდებული არის, რომ ყველაფერი დაემორჩილოს აი ამ ერთ შენ განტოლებას, ხო? მაგრამ ემორჩილება ამ განტოლებას, ხო? და მეორე რაც არის, რომ შენ თვითონაც გწამს, რომ შენი გონებით შენ შეგიძლია რომ ეს შეიმეცნო, ხო? შენ შეგიძლია ეს კანონზომიერება ამოხსნა. რაც ახლა თუ შენ ხარ სუფთა მატერიალისტი და ათეისტი, სუფთა წმინდა წლის, ხო? ცოტა ძნელია ეს ამ კითხვაზე ძნელია გამიგვიმდო, რომ შენ თუ მიგაჩნია რომ ტვინი არის შემთხვევითი, ასე ვთქვათ, პროცესებით არის შექმნილი ეს ტვინი, ხო? და ამ ტვინის მნიშვნელობა არის რომ გადარჩე არსებობის ბრძოლაში და ნუ რა ვთქვათ, ინადირო და რაღაცები შეაგროვო, ხო? გაუგებარია ამ ტვინს საიდან აქვს ეს უნარი, თქვათ, ხო? რომ ჩაწდეს რაღაც შორეულ რაღაც გალაქტიკებში და იმაში რა ხდება, ხო? აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს მომენტი. აი ჩვენ თქვით ძველი მეცნიერება და გალილეო გალილეის გარდაქმნა. ერთი სიტყვით თქვათ, რომ მეცნიერება იმ დროს თეოლოგიისაგან და ფილოსოფიისაგან საერთოდ არ იყო გამიჯნული და ერთობლიობაში ხდებოდა მისი გააზრება და გალილეო იწყებს ექსპერიმენტებს დაკვირვებებს, ასტრონომიულ დაკვირვებებს, ექსპერიმენტებს, დიახ. ჩვენ ალბათ უნდა ვთქვათ, რომ დღევანდელი გადმოსახედიდან, ვინც სამეცნიერო წრეებთან ურთიერთობს და ცხოვრობს ასე მეცნიერის ცხოვრებით, წარმოუდგენელი არის მისთვის მეცნიერება, რომელიც დამტკიცებულ ფაქტს არ ეყრდნობა, როდესაც შემდეგ ნაბიჯს დგამს, მაგრამ ეს ასე არ იყო მანამდე. სწორედ ამაშია გენიალური აღმოჩენა, რომ მან თქვა, რომ არაფერი შემდეგი დასკვნა არ გააკეთოთ, თუ მისი წინა დასკვნა არ არის დამტკიცებული და ყველა შემთხვევაში არ მუშაობს. და როგორი მტკიცე საფუძველი იქნება ამ დროს, რომ ყოველ შემდეგ ნაბიჯზე გადადიხარ მხოლოდ წინაზე, როდესაც მყარად გეხარ ამის მერე. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ და აქაც არის ქრისტიანობის დიდი, ასე ვთქვათ, წვლილი ამაში, სწორედ ქრისტიანული ხედვის. და გეტყვით რატომ? ნახეთ, აი ვთქვათ, იგივე ძველი მეცნიერება, ბერძნული მეცნიერება, ისინი დაკვირვებების წინააღმდეგ კი არიყვნენ. უამრავი დაკვირვება იყო მათ შორის პლანეტებზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ მაინც, იცით როგორ არის, ის მეცნიერები მაინც გამოდიოდნენ საკუთარი გონებიდან. არა, ჩვენც გამოვდივართ საკუთარი გონებიდან, მაგრამ ისინი ამბობდნენ, რომ აი ეს კანონზომიერება, ანუ ლოგოსი, ხო, ლოგოსი. ისინი ცდილობდნენ, რომ ეს გამოეყვანათ აი ამ ლოგოსიდან. ერთ მაგალითს მოგიყვანთ, რომ მაგალითად, მათ მიაჩნდათ, რომ ესე იგი მოძრაობების ციური, ასე ვთქვათ,
სხეულების მოძრაობა უნდა ყოფილიყო წრეწირზე. Რატომ? იმიტომ რომ ისინი სხვათა შორის ის რომ ყველაფერს უკან არის რაღაცა იდეების სამყარო და რა გარკვეული აზრით რაღაც მე ამაზე შეთანხმებულები იყვნენ უმეტეს წილად, მაგრამ ნახეთ როგორ აი მაგ უნდა იყოს წრეწირი, რატო წრეწირი არის სრულყოფილი ფორმა და ასე შემდეგ. Მაგრამ როდესაც შენ ხარ ქრისტიანი, შენ კი გჯერა რომ ყველაფერი არის შექმნილი რაღაცა ზეინტელექტის მიერ, მაგრამ შენ ამავე დროს ბოლომდე შენ თავს არენდობი. იმიტომ რომ ჩვენ როგორც ქრისტიანები ვიცით რომ ჩვენმა გონებამ შეიძლება მოგვატყუოს. იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ სრულყოფილები, ჩვენში შემოსული არასრულყოფილება და ცოდვა. ამიტომ ჩვენ კი არ გამოვდივართ საკუთარი გონებიდან, ანუ სუფთა თეორიებს კი არ ვქმნით. ცოტა ისეთ ხატონად რო ვთქვათ, ეს ნათქვამია, რომ ჩვენ კი არ ვეუბნებით ღმერთს, როგორი უნდა შეექმნას მას სამყარო. ანუ უბრალოდ კი არ ვჟელობთ იმას. ჩვენ ვართ მზად, მე ვიღოთ რეალობა. არამედ ჩვენ მივდივართ და ვაკვირდებით სინამდვილეში ღმერთმა როგორი შექმნა სამყარო. და მზად ვართ მივიღოთ ეს. რატომ თუ ჩვენ მივიღეთ რომ თურმე ელიფსებზე მოძრაობენ ისინი და არა წრეწირზე, ჩვენ ამას ვიღებთ. ესე შეუქმნია ღმერთს. არა? აი ამაშია საქმე, აი ესეთი მე ვიტყოდი აი ქრისტიანული თავმდაბლობა შემოდის აქ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ასევე და არ არის ისეთი ცხადი. მესამე რამ რაც შემოდის, ეს არის სუფთა ექსპერიმენტების ჩატარება. მაგალითად, ჩვენ ვიცით რომ ქვა უფრო სწრაფად ვარდება ვიდრე ბუბული, ხო? და არისტოტელე აკეთებს უკვე დასკვნას, რომ ნებისმიერი მძიმე სხეული واردება უფრო სწრაფად ვიდრე მსუბუქი. გალილეო ამბობს, არ არის ეს. მოდი ავიღოთ ორი ქვა და ნახავთ რომ ერთნაირად واردება. აბა ბუმბული რატო واردება? აა, იცით რა, აქ არის არამარტო ქვა, არამარტო მიზიდულობა, არამედ არის ჰაერი. არის კიდე რაღაცა. მოდი გამოვყოთ ეს, აი ბევრი ცვლადი, ამას ცვლად შეძახ. გამოვყოთ ჩვენ, დავტოვოთ მარტო ერთი ცვლადი. ავიღოთ უჰაერო სივრცე. აი უჰაერო სივრცეში, თუ თქვენ გამოვრიცხავთ ყველაფერს და დავტოვოთ სუფთა ექსპერიმენტს, ამ უჰაერო სივრცეში ერთნაირად واردება ბუმბულიც და ქვაც. ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება, დავიმახსოვროთ ეს სად გავჩერით. უნდა გავაგრძელოთ, ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი ის არის. ესე იგი, რო გახურდა საუბარი და შევედი ციღრმეში, მაშინ გიწევს ესე იგი შეწყვეტა და აუცილებლად მალევე უნდა დავუბრუნდეთ ამას. აქ შეიძლება ითქვას, რომ ოდესაც გალილეო სუფთა ექსპერიმენტებს ატარებს, პლატონისეულ იდეათა სამყაროს და იდეალურ სამყაროსთან არის კავშირში ეს მისი მსოფლმხედველობა და იდეალურ გარემოში დგამს ამ თავის ექსპერიმენტებს, რომელიც რამდენად საოცარი არ უნდა იყოს, ამის მერე ჩვეულებრივ გარემოში მუშაობს. უბრალოდ უახლოვდება იდეალურ ძალიან კარგი თქვი რომ ვერასდროს ვერ მივა ამ სამყაროს ექსპერიმენტი, მისი წარმოსახვითი ექსპერიმენტი სწორედ გულისხმობს ამას, რომ იდეალური გარემოა. წინაღობა არ არის, იქ ხახუნი არ არის და ამ იდეალურ სამყაროში შექმნილი კანონები მე მოქმედებს ჩვეულებრივ სამყაროში, რეალურ სამყაროში მუშაობს. ძირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ გემშვიდობებით, შეიძლება ითქვას, რომ წვეთ ახლა საუბარს და შემდეგ გადაცემებში შევეცდებით, რომ გავაგრძელოთ ეს გადაცემა. თემა არჩეული არის თეოლოგიისა და მეცნიერების ურთიერთმიმართება და აი ამ შუქზე განხილვა დღევანდელი სამყაროს მოდელისა. და იმისა თუ როგორ აღწერს მეცნიერება ამ სამყაროს თავის მხრივ და როგორ აღწერს ამ სამყაროს თეოლოგია. დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე კარგად ბრძანდებათ.